Ალგესალ მეგით მეგობრებო, ძალურა შევიყოფებით გასუსლო ასებული ობიექტი, როგორც ყოველთვის შუალედური ხო, როცა გვაქვს ახალი სისტემა, რატომაც არა ჩვენი მიმართულება და ჩვენი პრინციპებია, ყოველთვის უნდა ჩავუტაროთ შუალედური. შუალედური ქვია, ნუ ერთი პირის ხანძრების შემდეგ გასულია ერთი პირა, მონიტორინგი. აქ ასებული ობიექტზე როგორც გვახსოვს გვაქვს წყლის დარბილება, კოლონალური წყლის დარბილება, რადგან ასებული ობიექტზე გვაქვს ნიშნული 13.5 მილიგრამი ლიტრზე, რაც არის ორჯერ გადამეტებული ნორმაზე. რაც არის მიღებული, ჩამოყალიბებული გვაქვს წყლის ავტომატიური მიწოდება, ავტომატიური მიწოდება ამასობაში ორი ფაქტისთვის გვახსოვს ხო, არსებული სისტემაზე უფრო განლაგებული თავისი წმების ბალანსირებით, ხო, არსებული წმების რელეთი, გამოსვლა ერთწოდებული ნულოვანი ფილტრაციით, შევსება ხო ნიშნულიდან ეს არის ეხა ვატყოთ, ვაპირდებით ხო, ივსება ჭაბურიდან წყალი, ყოველთვის გვაქვს რეზერვუარში ნიშნულით ისე რომ ყოველთვის მოხდეს ეგეწოდებული რეცირკულაცია, როგორც წყლის ვალებადობა, გვახსოვს ხო, ასებულ ობიექტზე ყოველთვის პროცესში ერთადერთის კიდე მიმართულება რაც იყო ხო, გამოსული, აქ ხა დაედგმა, დაკვეს დავიწყა, როგორც ყოველთვის პროცესში აქ უნდა იყოს ტარა ხო, ბოთლი, გაჭორებული, სადაც უნდა დავინახოთ რომ მოხდება თუ არ მოხდება განხორციელება იმ პროცესის, სადაც ქვია სადმე წყლის გამოსვლა ხო, რაც არის უშუალოდ დამოკიდებული გრავ პროპორციულად ხო, ვაკეთებთ ხო, გასულს ხო, აი ეს პრინციპში ისაც ეთყობა ხო, იქ არაფერი არ ხდება, რადგან აი ზუსტად ეს მოვალობა ნიშნავს იმას, რომ მოსახურებას არ მოითხოვს, რადგან არსებულ ნიშნულებზე ამიტომ არის დასმული 4.2 ბარი უნდა ქონდეს ეგრეთ წოდებული ჰაერის ხო, წნევა ეგრეთ წოდებული მეორე საფართველოში ჰიდროაკუმულატორი, ამ შემთხვევაში არის ჰიდროაკუმულატორი 3 ბარი რეგენერაციასთან რაც შეეხება რეგენერაციას, ანუ წყლის დარბილების პრინციპები დაყრდნობილი არის უშუალოდ წყლის მაჩვენებელზე, მაგრამ რაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა იყოს, ხო, მიმართულება ერთი არის და რჩება ყოველს არის დამოკიდებული არსებულ ობიექტზე გვაქვს ეგრეთ წოდებული ეკოსოფტი, ხო, კოლონა 13.54, სამა ყოველას აქვს თავისი მიმართულება 13.54 შესაბამისი მოცულობით. მოცულობა ქვია აი ზუსტად ამ კოლონაში, რაც არის ის ჩატვირთული არსებითი ეკომიქსის ფისი, რის მეშვეობითაც ხორციელდება წყლის დარბილება. მაჩვენებელი არის ყოველთვის მიმართულება პირდაპირ პროპორციული და მიმართულება იმისკენ, რომ არ განახორციელოს ის მოცულობით გაატაროს იმდენი, ამაზე არის ამ ალგორითმზე არის დამოკიდებული, გავატაროთ მოცულობით წყლის რაოდენობა და წყლის მოცულობის უზრუნველყოფით ისე, რომ ორივე ფარზე არ ქონდეს დეფიციტი და ამასობაში მივიღოთ ის წყლის ზუსტად ის ჯერ ერთი ჭავლი ხო დანაკარგების გარეშე და შემდეგ იმ ნიშნული რასაც ქვია უკვე ნორმირებული. აი ეგ წოდებული ტვინის ხო პროგრამატორი, ამაზე არის მთელი ალგორითმი აწყობილი, რომ შევიდეთ პრინციპში და დავაკვირდეთ თვითონაც ხედავთ ხო, აი ასლოდაშნი რესურს ანუ დარჩენილი რეგენერაცია გახარჯვამდე ხო უბრალოდ არის 6.5, ეს არის შესაბამისად ყოველთვის ამის ავტომატურ დანარჩებში აქვს რა თქმა უნდა მითითებული პრინციპში და ის უკვე ავტომატურად არის ასე თქვა უკვე სტანდარტულად ხო ჩაქსოველი არსებულ ტვინში, მაგრამ ეს უნდა განხორციელდეს არსებულ ტვინზე, უკვე არსებულ კოლონალურ ტვინზე, ნებისმიერ ტვინზე უნდა იყოს ინდივიდუალური, ამიტომ შერჩეული არის მოცულობა, არის ფორმულები სპეციალური ხო, მოცულობა ნიშნული ზუსტად იმ გამტარიანობის ეგეწოდებული ხო ტევადობა, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ამ წყლის გატარების შემთხვევაში ზუსტად ეს არსებითი ფისი ის ზუსტად ის იონების გაცვლის შემთხვევაში განახორციელოს ეგეწოდებული რეგენერაცია, აიღოს ხო მარილიანი, მისი არის საკვები, ასე ვთქვათ უბრალოდ სიტყვებით რომ ახსნათ პრინციპში, მისი საკვები არის ყოველთვის ის მარილიანი, ეს ხსნარი მარილიანი ხსნარით გადის რეგენერაციას, რეგენერაციის შემთხვევაში ხდება განახლება ზუსტად იმ უარყოფით, როცა არის არსებული ფის შემცველობა დადებითად დამუხტული იონები, როცა ხდება ეს ზუსტად გაცვლა ხო, მისი ამ იონების გაცვლა და მივიღებთ ასე ვთქვათ ნორმირებულ წყალს, ზუსტად ეს არის პროცესი, ის უკვე იმუხტება უარყოფითად, ამიტომ განახლების შემთხვევაში ზუსტად ამას ქვია რეგენერაცია. ის განის ის უკვე განახლებას და იმუხტება ისევ დადებითად, ანუ ის მზათა კიდევ და კიდევ გავატაროს არსებითი მოცულობის წყალი, შესაბამისი შერჩეული კიდევ ჯერ მეორებ და მიიღოთ ის ნიშნული, რასაც ქვია უკვე ნორმირებული. საერთოდ ეკომიქსის ხო არსებულ ახალ კოლონაში გვაქვს საფუძველი ეკომიქსის ფისი ხო ნიშნული, შესაბამისი ნიშნული რაც არის მიღებული არსებულ მაჩვენებელზე არ გავიცხდება ხო 13.5 მილიგრამი ლიტრზე, არის სხვადასხვა მოდელის, სხვადასხვა მოდიფიკაციის, უბრალოდ მოდიფიკაცია ერთი და იგივე არის, მაგრამ სხვადასხვა ბრენდების, მაგრამ ეკომიქსი ჩვენ უნდა მუშაობს
ჩემი პრაქტიკიდან გამომავალი შემიძლია თავმოთ გაუწევ რეკომენდაცია, იმიტომ რომ ნიშნულიდან 13.5-დან მივიღეთ უკვე ნიშნული 3.5, 3.6 მილიგრამი ლიტრზე, რაც არის შესაბამისობაში გადამეტებული საუბნაქონეს, ამიტომ უნდა იყოს ყოველთვის ნორმირებული. ამიტომ, აი, ყოველთვის როცა შედივართ უკვე, ხო, ეგ ეწოდებული პადმინიუფია, ამას პრინციპში ვახორციელებთ შემოწმებას, ხო, 6.5. შემდეგ რეგენერაცია, ეს არის აუცილებელი, იძულებითი რეგენერაცია, ამ სტატუსს უკვე ვანიჭებთ იმას შესაბამისი ფართის და შესაბამისად, როგორი იქნება მოხმარება და ცხოვრობენ თუ არ ცხოვრობენ არსებულ ფრაში, ამაზე არის დამოკიდებული, ეს არის იძულებითი რეგენერაცია, ხო? დანარჩენი პრინციპში ეს არის, ეხა ვაპირდებით, რომ არის გახარჯვა 0 ლიტრი და საათი, ყველაფერი არის დამოკიდებული არგუმენტის საათის. საათის არევი შემთხვევაში უნდა გავასწოროთ საათი, რადგან დენის წასვლის შემთხვევაში ერთადერთი კიდე ნიუანს არის გასათვალისწინებელი, რომ უნდა ქონდეს აუცილებლად ეგეწოდებული ბპ, ხო, უცხოეთი დენის წყარო. მის შემთხვევაში სადღაც 2-3 საათი ინარჩუნებს ეგეწოდებულ ჩაპოგრავებულ იმითებებს, ხოლო 2-3 საათის შემდეგ უკვე ირევა, ამიტომ უნდა გასწორდეს არსებული საათი. ეხლა რაც შეეხება მის პროგრამირებას, ხო, არის ამას საერთპრინციპში კლაკი არის ორი მიმართულების, ხო, საერთპრინციპში არსებული კოლონალური დარბილებისას და ბიჟელიზოვანი ან რკინის მოშორებისას კოლონები საერთ მიმართულება სანატურად ერთეგივე არის, ფაქტიურად პრინციპში განსხვავები არის ზოგად თვითონ ეგეწოდებულ ფუნქციონალში, ხო, მაგრამ არსებულ ფუნქციონალში გვაქვს ორი, ხო, ეგეწოდებული ერთი, ხო, ეგეწოდებული next და ის არის, რაც ნიშნავს იმას, რომ უნდა დავაპროგრამიროთ, ხო, რეჟიმი, ხო, ხელით რეჟიმი აუცილებელი არის, იმიტომ რომ ავტომატურ რეჟიმი არასოდეს არ უნდა იყოს დამოკიდებული. მეორე, ხო, ტიპ, ანუ ეს ნიშნავს პრინციპში არის ეს, ესე იგი დარბილება, ჩვენ ვაინტერესებს დარბილება, ესე იგი ყოველთვის უნდა იყოს მითითებული დარბილება. შემდეგი პოზიცია, შემდეგი პოზიცია არის აბილნაი უკას, ეს არის პრინციპში უკვე შეთავსებათი, ზუსტად რას თქვი, უნდა იყოს განზრახული ფორმულებიდან გამოსული 10 ეკვივალენტი, ხო, შესაბამისი მოცულობისთვის შესაბამისი არის 6.6 კუბი, ანუ ეს ის მოცულობა არის, ის გატარების შემთხვევაშიც უკვე აუცილებელი არის მიიღოს რეგენერაცია, კიდევ ერთხელ მეორე, მოხდეს ზუსტად ის იონების გაცვლა და განახლება არსებული ფისის. ატლუჟენა რეგენერაცია ნიშნავს უკვე ჩაპოგრავებული პრინციპში ის თარმინდერობა ალგორითმი, რასაც ნიშნავს ის, რომ არსებული დროის შესაბამისად და მითების შესაბამისად გაევლის რეგენერაციას. ეს არ გვაინტერესებს, ეს უნდა ყოველთვის უნდა გამოვტოვოთ სიგნალური სერვისი, ეს არ გვაინტერესებს პრინციპში და საათი ალგორითმი. მეორე მიმართულება არის პრინციპში იგივე პროგრამატორში, ვაწვებით ერთჯერ კიდევ ერთჯერ შევდივართ პრინციპში და უკვე აქ უკვე ამონტაჟებთ, ხო, იმას, რომ ხა ტიპ კლაპანა, ეს არის ეგეწოდებული ჯუიმიანი, ხო, ეს არის ნიშნავს პრინციპში, რომ რა სახის გვაქვს კლაპანი თავაკი, ეს ზუსტად ეს არის თავაკი არის ამონტაჟებული არსებულ კოლონაზე. არის ჯუიმიანი, ხო, 32-იანი, ესე იგი ერთი ან სამ აუცილებლად პრინციპში ვტოვებთ. მეორე, კლაპან ერთი არ გვაინტერესებს, იმიტომ რომ არის შეიძლება დამატებითი კიდე კლაპნები, ხო, დამატებითი კოლონები, არის მეორე გვაქვს, არის პირველი არ გვაქვს, ამას გამოტოვებთ. ნიშნავს მხოლოდ, ანუ ეს არის პრინციპში დამატებითი ოფციები არ გჭირდება. ჟოსკას ნევადი, ეს არის ყოველ სპეციფიკაში მითითებული მილიგრამი ეკვივალენტი ნა ლიტრ, ხო, ლიტრზე. ეს ამასაც ვტოვებთ, იმიტომ რომ ზუსტად არსებულ სტანდარტებზე ვართ დამოკიდებული. პირველი სტადია, აი ზუსტად ამ რეგენერაციის, ანუ უკუროცხო, ხო, ეგრეთ წოდებული ბეკვოში არის არსებული კოლონის უკვე კოლონალური 6 წუთი შესაბამისობაში გვაქვს. მეორე სტადია ეს რეგენერაციას, რასაც გაევლის 60 წუთი. ეს არის აუცილებელი, რომ ეგრეთ წოდებული ხსნარით, მარილიანით ხსნარით, ხო, გაიაროს უკვე და მოხდეს ზუსტად აი განახლება და გაცვლა იონების. მეორე პუნქტი ამასაც ვტოვებთ, 60 წუთი აუცილებელი არის ეს. მესამე და ეს არის კიდევ ერთჯერ პრინციპში, აი ეს 4 შეგვიძლია პრინციპში შევაცვლოთ, რადგან უკურეცხოა ბეკვოში უკვე საკმარისი არის პირველ ეტაპზე, შეგვიძლია საერთოდ გავაკეთოთ, მაგრამ 3 წუთის დატოვება შესაბამისად პრინციპში მიღებული არის. მე-4 სტადია, ეს არის ესე იგი დამთავრება, ციკლის დამთავრების შემდეგ უკვე გარეცხო, უკვე განახლება იმის პრინციპში, რომ არსებული ფისი უკვე დაждდეს, ხო, აი იმიტომ რომ ბეკვოში ნიშნავს პრინციპში, რომ ზრიხლება, ხო, ასე ვთქვათ პრინციპში ახურეთ უბრალოდ ენაზე, რომ უბრალოდ ენაზე რომ აღხსნა, ამიტომ პრინციპში უკვე ეს ეგეწოდებული ჩქარი გარეცხვით, ეს უკვე ჯდება ფისი, რომ ის უკვე არის მიმართება შემისთვის, რომ გაიაროს არსებული ფილტრაცია არსებულმა კოლონამ. 5 წუთი ვაწყობს პრინციპში და მე-5 სტადია, ეს არის აი ეს ნიშნული 7.5 კილოგრამი, ეს ნიშნავს უკვე აი წყლის მოცულობის უკვე შევსებას არსებულ მარილის რეზერვუარში. ესეც აუცილებელია, ეს ყოველ პრინციპში გამოთვლებით ხორციელდება, იმიტომ რომ არის დამოკიდებული უშუალოდ პირდაპირ პროპორციულად არის დამოკიდებული არსებული კოლონის მოცულობაზე. მოცულობა არის ყოველ ლიტრაჟობაში, ამაში გვაქვს არსებული კოლონაში 3.25 ლიტრიანი გამოვიდა, 75 ლიტრიანი, ხო, 1.5-დან 7.5 კილოგრამი, ანუ 7.5 კილოგრამი დატვირთვა ეგეწოდებული შევსება რეზერვუარი, ის მარილის რეზერვუარი, ეს
მოტოვებთ. მეექვსე სტადია არის უკვე რელე 1 არ არის, რელე 2 არ არის. ამას დამატებითი ოფციები პრინციპში აქვს კიდე და შეგვიძლია ამ არსებულ ტვიზზე დავაერთოთ კიდე დამატებითი ოფციები, თუ იქნება მეორე, მესამე კოლონა ხო არსებული აბიჟელიზოვანია და 1-2-ზე იქნება დამოკიდებული, 8 ეს დროის ვალებადობა და რეგენერაციის გავლა იქნება სხვადასხვა დროის ნიშნულით. და აი მეორე ხო, ეს ორი პუნქტი გავიარეთ უკვე. მეორე არის მიმართებული, აი ხო, ენა, რა თქმა უნდა, პრინციპში ხო მითითებული არის, თქვენთვის მიღებული ენაზე უნდა დააყენოთ რეგენერაცია. სულცი დღეს პრინციპში უკვე გაჩვენეთ, ხო, რეგენერაცია, ესე იგი 2 საათზე გაიელვის არსებულ რეგენერაციას პრინციპში ღამის 2 საათზე და მიღებული არის, რადგან უმეტეს შემთხვევაში ამ დროის შუალედში წყლის მოხმარება უმეტეს შემთხვევაში არ ხდება, რადგანაც როცა ერთი ნიუანსია არსებულ თავის ხო არსებულ კლაპანებს პრინციპში ისეთი სახით, რომ როცა არსებული კოლონა გადის რეგენერაცია, წყლის მიწოდება ეზგუდება, მაგრამ არსებული კოლონა წყლის მიწოდებას არ წყვეტავს, მაგრამ თქვენ ამასობაში პრინციპში ეს მავნე არა, უბრალოდ მიიღებთ ამ შემთხვევაში შეიძლება ცოტა ხო მოგწყალს შეფერის ვალებადობა იქნება, მეტი არაფერი ეს მავნე არ არის. ზუსტად ეს ამ ციკლის შემთხვევაში თუ იქნება დამთხოვა ღამის 2 საათზე მიღებული არის, ხო, ეს არ გვაინტერესებს ეს ციკლი და საათი. ყველაფერი არის აი ალგორითმზე დამოკიდებული. ვამოწმეთ ახლა პრინციპში რა დაგვშა, ხო? და რა შევიტანეთ ცვალებადობა, ესე იგი, ნარჩენი გვაქვს 6.5 კუბი, 6.5 კუბის გატარების გატარების შემთხვევაში არსებული კოლონა უკვე ჩაატარებს ეგეთწოდებულ რეგენერაციას, რაც ავსახემ. ესე იგი, იძულებითი რეგენერაცია არის 20 დღის მანძილზე. და ამ ეს 0 ლიტრი წუთში გვაჩვენებს იმას, რომ ამ ეტაპზე პრინციპში გახარჯვა არ ხორციელდება ფარში. ასეთი არის მიმართულება. ასეთი არის მონიტორინგი, მონიტორის როლს პრინციპში ვახორციელებს ჩვენ და ეს არის აუცილებელი, ხო, რადგანაც ხა ყოველთვის ის ზვარი ის სტანდარტი უნდა დავიჭიროთ და უნდა ვიცოდოთ პრინციპში რომ კორექტირება იყოს მინიმალურ ზღვაზე ჩატარებული, ხო? ამის შემდეგ ჩვენ უკვე ვახორციელებთ იმას, რასაც ქვია უკვე 100%-იანი გარანტია არსებული ობიექტზე, ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვიყოფებით აქ, ხო, ჩვენი მიმართულება არის პრინციპში მითუმეტეს პროფილული არის, როცა არის ბეჯო მეკითხებია, როდესაა ეს სტატუსი უკვე აუცილებელი და როდესაა ნიჭება არსებული ობიექტი სტატუსი. აი ამ არსებული ობიექტი ჩვენ შეგვიძლია მივანიჭოთ უკვე სტატუსი იმას, რომ ეს ჩვენ მომსახურებას ექვემდებარა, რადგანაც აქ უკვე გავიარეთ სამი ეტაპი. პირველი, წყლის დარბილების პროცესი ჩამოაყალიბეთ, წყლის მიწოდების ავტომატიზაცია ჩამოაყალიბეთ, ცხელი წყლის მომზადება ჩამოაყალიბეთ, გათბობის სისტემის კორექტირება მოხდა, ამას კიდე ჩაენაცვლება ერთი ეტაპი, ის წყლი უბრალოდ ტემპერატურული მართვის პროცესს დაემართება და თერმოსტატიკული თავაგების რეგულირებით რადიატორებზე შიდა ფარში. არსებული ჰიდროაკუმულატორი საფართოებელი აუზის სისტემის კომპლექსურად პრინციპში კორექტირება. ამიტომ არსებულ ობიექტზე იქნება ესეთი უკვე პრინციპში მითითებაც არა უკვე ნიშნული, სადაც რას ნიშნავს იმას, რომ უკვე არსებულ ფარზე ვიმყოფებით ჩვენ და არსებული ფარტი განის მონიტორინგის ჩვენი მეშვეობით. ამიტომ კეთილი და პატიოსანი ყოველთვის ასე უნდა იყოს ის, არსებითაც მნიშვნელოვანია ამას ჩვენ ვანიჭებთ განსაკუთრებულ ყურადღებას, რადგანაც პოპულარულად მიმართულება არ გვეცხრება, ხო? არავის არ ვემალებით, ბჭყალებში ეს ტერმინოლოგია უნდა ვიხმარო. კეთილი და პატიოსანი ვისაც უნდა მობრძანდეს არსებულ ობიექტზე, ვიმყოფებით თუ არ ვიმყოფებით, ჩვენი ემბლემა ყოველთვის დახვდებათ აქ. მეორე შემთხვევა არის, აი ბერჯი მეკითხება, რა შემთხვევა იქნება ეს? მეორე შემთხვევა იქნებოდა უკვე არსებული ობიექტი ჩვენ დაგვიწყოს უთავიდან 0-დანვე, ექნებოდა უკვე 5-წლიანი გარანტია არსებულ დეტალიზაციაზე. მაგრამ არსებული ნიშნულზე როცა გავა, ხო, ამა ესა თუ ის ობიექტი და ესეც გაითვალისწინეთ მეგობრებო, როცა აი არსებული ეს ნიშნული იქნება თქვენ საქვაბეში უკვე ასე ვთქვათ, მისივში აღმოჩნდება, უკვე ამ პირობებზე განსაკუთრებული უკვე რაღაცა პატარა ნიუანსები უნდა გავიაროთ ჩამოყალიბების დონეზე და მიმართულებას პრინციპში უკვე ჩამოყალიბდებით აუცილებლად ყველაფერი შეთანხმების დონეზე ხორციელდება, მაგრამ ერთადერთი დაზღვა თქვენი ის იქნება უკვე 5-წლიანი გარანტია ეძლევა უკვე ნებისმიერ დეტალიზაციას, რაც იქნება ამა თუ იმ ობიექტზე განხორციელებული. კეთილი და პატიოსანი მომავალ შეხვედრამდე. კვირადღე ღვთისაა, კი ბატონო, გეთანხმებით, მაგრამ კვირადღე ჩვენთვის ყოველთვის არის პრინციპში ეს ის დრო არის, ეს ის დღე არის, სადაც სიამოვნებით ვახორციელებთ მონიტორინგს. მომავალ შეხვედრამდე, მერტიქ ფარავდით.